მსოფლიოში, სადაც თითქმის 8 მილიარდი ადამიანი ცხოვრობს, სასურსათო უსაფრთხოება დღეს ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამოწვევაა, რომელსაც ვაწყდებით. სამწუხაროა, თუმცა ფაქტია, რომ დაახლოებით 700 მილიონი ადამიანი ყოველდღიურად შიმშილობს და არ აქვს წვდომა ისეთ ძირითად საკვებზე, როგორიცაა სიმინდი, ბრინჯი და ხორბალი. სწორედ ამიტომ, ალბათ ღირს რამდენიმე წუთი დავუთმოთ იმის გაცნობიერებას, თუ საიდან მოდის საკვები, რომელსაც მიმართავთ. სურსათის გლობალურ წარმოებას რიცხვებში გაეროს სურსათის და სოფლის მეურნეობის ორგანიზაცია ფაო იკვლევს, რომლის მიხედვით სიმინდი არის ყველაზე ფართოდ გავრცელებული კულტურა ამერიკაში, რომელიც სხვადასხვა ინდუსტრიაში გამოიყენება. სიმინდის წარმოების რაოდენობის მიხედვით მეორე ადგილზეა ჩინეთი, მესამეზე ბრაზილია, მეოთხეზე არგენტინა, ხოლო მეხუთეზე უკრაინა. ამერიკის შეერთებული შტატები სიმინდის ყველაზე დიდი მწარმოებელი და ექსპორტიორი ქვეყანაა. განსაკუთრებით დიდი რაოდენობით მოსავალი მოდის აიოვას, ილინოისისა და ნებრასკას შტატებში. ამასთან ქვეყნის 90 მილიონ ჰექტარზე მეტი მიწა სწორედ სიმინდის მოსაყვანად გამოიყენება. რაც შეეხება მეორე მნიშვნელოვან პროდუქტს, ხორბალს, ის პირველად ახლო აღმოსავლეთში მოიყვანეს. ხორბალი მრავალმხრივი კულტურაა, რომელიც ზომიერი კლიმატის მქონე ქვეყნებში კარგად მოდის. ყველაზე ხშირად ხორბალი ფქვილის საწარმოებლად გამოიყენება, რომლისგანაც თავის მხრივ მზადდება პური, მაკარონი, ორცხობილა და სხვა. მსოფლიო მასშტაბით გავრცელებული საკვები. ხორბლის ყველაზე დიდი მწარმოებელი ქვეყანაა ჩინეთი, მას მოსდევს ინდოეთი, შემდეგ რუსეთი, ამერიკის შეერთებული შტატები და საფრანგეთი. ამ მონაცემების მიხედვით ჩინეთმა და ინდოეთმა ხორბლის გლობალური წარმოების თითქმის 31% შეადგინა, ხოლო რუსეთი, ამერიკის შეერთებული შტატები და საფრანგეთი მოსავლის უფრო მცირე, მაგრამ მნიშვნელოვან რაოდენობას აწარმოებს. რაც შეეხება ბრინჯს, მარცვლეული პირველად ჩინელმა მონადირე შემგროვებლებმა 9400 წლის წინ მდინარე იანძის ნაპირებთან გააშენეს. ის ახლა მესამე ყველაზე ფართოდ გავრცელებული კულტურაა მსოფლიოში და 3.5 მილიარდზე მეტი ადამიანისთვის ძირითადი საკვები პროდუქტია. ბრინჯის მწარმოებელი ტოპ ქვეყნებია ჩინეთი, ინდოეთი, ინდონეზია, ბანგლადეში და ვიეტნამი. გასაკვირია არ არის, რომ ყველაზე დიდი პოპულაციის მქონე ქვეყნები ბრინჯის მთავარი მწარმოებლები არიან. გარდა ამისა, ბრინჯის 10 საუკეთესო მწარმოებლიდან 9 აზიაშია, რაც მოწმობს, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ის რეგიონში მცხოვრები ადამიანებისთვის. და ბოლოს, მიუხედავად იმისა, რომ სიმინდი, ხორბალი და ბრინჯი მნიშვნელოვანი ძირითადი საკვებია, ჩვენი კვებითი კულტურა სხვადასხვა ფაქტორზეა დამოკიდებული, მათ შორის გეოგრაფიულ ადგილმდებარეობაზეც.